ყველაზე სულელური სპორტის სახეობა რა გინახავს ბიძინა მითხარ? გინდა ტელევიზორი, გინდა ლაივში? სულელური მე იმდენად მიყვარს სპორტი. არა, სულელური არა, უცნაური, მოდი უცნაური ვთქვა, კარგი. არა, მე შემიძლია გითხრა ყველაზე მეტად რა გამეკვირდა მე თვითონ. ხო. ეს იყო, იმიტომ არ ვიცი ეს წესები. კრიკეტის რაღაც მომენტს უყურე იმაზე, რა ქვია, Sky-ზე. აჰა. ძველამბავს გეუბნები და უყურებ იმას და გამოვარდა ვიღაცა და ეს დაახეთქა ეს ბურთი და გადავარდა სადა ახტა დახტა რაღაც. ის ვერ გავიგე ეს წესები, რა სად მეხდეს ეს ბურთი, ეს არ ვიცი, მაგრამ რამაც გამოუგნა, ორივე გუნდს გაუხარდა. შეუძლებელი. სპორტის ესე რა, სპორტის პრინციპი ირღვევა, გაიგე? ა როგორ შეიძლება ხა? ანუ ვერაფერ მივხვდი რა მოხდა რა, იმიტომ რომ ანგარი არ დაიწერა არა არაფერ ის მომენტი იყო რაღაცა იმ Sky-ის იმაზე news-ში მაგრამ გავყვებოდი ხა მაგის გარკვევას არა დაარტყა ნუ თქვა ჩააგდო ხო და თავისიანს გაუხარდა იმას რა გაუხაროდე მეორე ან თუ ვერ ჩააგდო ამისიანებს რატო გაუხარდათ თან ეს ის კი არ იყო რომ მოვიდა და თქვა იმად გაუხარდათ მაგრამ ამათმა არ შეიმჩნია ეს რაღაცა თქვა არა უშავს არა და სიხარული შეახთენ ერთმანეთს ესენის და ისენის ვიფიქრე რომ აი ამას მე ვერასოდეს ვერ გავიგე.